ვერაზე 17 წლის ბიჭის მკვლელობისა და 3 პირის დაჭრისთვის დაკავებულ ნიკა კაპანაძეს კლინიკაში ბრალდება 4 მუხლე წარედგინა. 2 დღის წინ თბილისში შანიზის ქუჩაზე ღია საზოგადოებრივ სივრცეში სიტყვიერი შელაპარაკების შემდეგ მის მიერ ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლის შედეგად 3 ახალგაზრდამ ცეცხლსასროლი დაზიანებები მიიღო. ერთ-ერთი მათგანი ნიკოლოზ ღუნაშვილი სამედიცინო დაწესებულებაში გარდაიცვალა. ნიკა კაპანაძემ ხელთ არსებული იარაღების გამოყენება შეეცადა პოლიციის თანამშრომლების წინააღმდეგაც მაშინ, როცა მომდევნო დღეს სამართალდამცველები მის საცხოვრებელ სახლში საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებების ჩასატარებლად მივიდნენ. წინააღმდეგობის გაწევის პროცესში ბრალდებულმა დაზიანებებიც მიიღო. ის ახლა ალადაშვილის სამედიცინო კლინიკაშია მოთავსებული. ეკალე მონჯავა გვერდდება ადგილიდან, სწორედ ის გვეტყვის, რა დაადგინა გამოძიებამ და რას ედავება პროკურატურა ბრალდებულს. თეთერს. მოდი დავიწყოთ ბოლო ინფორმაციით, როგორც ცნობილია, ხვალდილი 11 საათზე მოსამართლე მოვა ალადაშვილის სახელობის კლინიკაში, სადაც 42 წლის ნიკა კაპანაძის მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე იმსჯელებს. პროკურატურა, რა თქმა უნდა, ამ საქმეზე დაკავებულის მიმართ ყველაზე მკაცრი აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გამოყენებას იშუამდგომლებს, რაც შეეხება დაცვას, ეჯერჯერობით უცნობია, ადვოკატი არ აკონკრეტებს თუ რა პოზიცია ექნებათ მათ სასამართლო პროცესზე. ვინაიდან ნიკა კაპანაძე მოთავსებული არის სამედიცინო დაწესებულებაში, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ეტაპირება ვერ განხორციელდება სასამართლოში, რის გამოც მოსამართლე თავად გამოცხადდება სამედიცინო დაწესებულებაში. ახლა რაც შეეხება საქმეს, შეიძლება ითქვას, რომ მუხლებისა და ბრალდებების ცვენა არის ნიკა კაპანაძის საქმეში. 4 მუხლი წარედგინა, მას სულ რამდენიმე საათის წინ ბრალდება, კერძოდ კი დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობა, 3 პირის მკვლელობის მცდელობა, ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო ტარება და ასევე პოლიციელებზე თავდასხმის მცდელობა. ეს 4-ვე მუხლი ითვალისწინებს საერთო ჯამში უვადო თავისუფლების აღკვეთას. რაც შეეხება დაკავებულის პოზიციას, ადვოკატი აცხადებს, რომ ის დუმილის უფლებით სარგებლობს, თუმცა დეტალებთან დაკავშირებით მისი უფლებადამცველი არ საუბრობს, ამბობს იმას, რომ მას დარჩა იმის განცდა, რომ ეს ადამიანი მაშინ, როდესაც ამ დანაშაულს ჩადიოდა, ვერ აცნობიერებდა მის ქმედებას. მას დიდი ალბათობით სახელმწიფო ბრალდება ფსიქიატრიულ ფსიქოლოგიურ ექსპერტიზას დაუნიშნავს, ვინაიდან მსგავსი კატეგორიის დანაშაულებზე ასეთი ექსპერტიზა ინიშნება. რაც შეეხება თავად პაციენტს, კლინიკაში აცხადებენ, რომ მისი მდგომარეობა არის სტაბილური. ის, როდესაც სამედიცინო დაწესებულებაში მოიყვანეს, უკვე თითი ამპუტირებული ჰქონდა, არც საგამოძიებო უწყება აცხადებს კონკრეტულად რის შედეგად მოხდა ეს და არც მისი ადვოკატი სცემს ამ კითხვასთან დაკავშირებით კონკრეტულ პასუხს, თუმცა ვიცით ის, რომ მაშინ, როდესაც სპეცოპერაცია მიმდინარეობდა, მან სამართალდამცავებს შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია და სწორედ ამ დროს მიიღო დაზიანება. ჩემი გადმოსახედიდან ვერ ვიტყოდი იმას, რომ მას მისთვის ბრალად შერაცხული ქმედებები სრულად გაცნობიერებული ჰქონდეს მისი მდგომარეობიდან გამომდინარე. ეძენა შენახვის უფლება ჰქონდა, თუმცა ტარების უფლება როგორც ჩანს არ აქვს და როცა ეს იარაღით გარეთ გადაადგილდა, უკვე ჩაითვალა ტარება და მანამდე იწვა სამედიცინო დაწესებულებაში და გადიოდა ფსიქიატრიულ მკურნალობაში. იცით რა არის გარკვეული სახის ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონია, მაგრამ რო გითხრათ, რომ სამფსიქიატრიაში იწვა, არ ვიცი, ჯერ არ გავცნობილი ვარ სამართლის მასალებზე. თითი აღარ ქონდა, როდესაც ამ კლინიკაში შემოიყვანეს. რა ვითარებაში დაკარგა თქვენ დაცვის ქვეშ ყოფნა თითი? საქმის მასალებს ჯერ არ გავცნობილი ვარ. როცა გავეცნობი სულვასოვნად, შემიძლია ამ პასუხი გასცენ. გირაოსანაცოდ მოითხოვთ გათავისუფლებას? გირაოს ახლა რომ დავაყენოთ, ეს ალოგიკური არის და ჯერ არც დააკმაყოფილდეს მაგას სასამართლო და ანუ დაეთანხმებით პატიმრობას? ნუ მაგას ადგილზე მოვახსენებთ. რა თქმა უნდა, მომხდართან დაკავშირებით პოლიტიკური შეფასებები დღის განმავლობაში კეთდებოდა. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ დანაშაულის პრევენციის კონტროლი დაკარგა და ქართული ოცნება კრიმინალური მდგომარეობით ქურდულ ოცნებას დაემსგავსა. ხელისუფლებაში კი აცხადებენ, რომ აგენტურული ოპოზიციის მხრიდან ამ თემით სპეკულირება არის ყველაზე მდაბიო საქციელი. ბოლო დღეებში თბილისში მომხდარმა თავდასხმებმა არასრულწლოვნის მკვლელობამ, ბათუმში მომხდარმა შეიარაღებულმა თავდასხმამ, ქვეყანაში უსაფრთხოება მოშლილია. სულ უფრო მეტად ემსგავსება ქართული ოცნება ქურდულ ოცნებას, საუკეთესო რუსულ ტრადიციებში.
სადაც კანონის ძალას ანაცვლებს კრიმინალური გავლენები. ხოლო სამხელმწიფოს სიმკაცრე მიმართული არის არა დამნაშავეების, არამედ პოლიტიკური ოპონენტების, ჟურნალისტების, აქტივისტების და თავისუფალი აზრის მქონე მოქალაქეების წინააღმდეგ. ეს უკვე აღარ არის ცალკეული ტრაგედიები. ეს არის სისტემური კრიზისის ერთიანი სურათი, სადაც ხელისუფლებამ დაკარგა დანაშაულის პრევენციის, საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და კანონის უზენაესობის ეფექტიანი კონტროლი. მე წლის ბავშვს ტყვია ხვდება და მანქანაში ცხრილავენ. მაშინ როცა კომიკოს რაღაც ხუმრობის გამო ადამიანები უსწორდებიან და მაშინ როცა ჟურნალისტს Facebook-ზე დაწერილი პოსტის გამო ციხეში ამწყდებენ. აი ამის პარალელურად ქართული ოცნება რომელს უკავია მშვიდობაა, რასაქმელს მოქალაქეებმა შეაფასონ, ვინ ტყუის და ვინ არის მართალი. ტრაგედია დატრიალდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის ტრაგედია ამ ახალგაზრდა ბიჭის მშობლებისთვის და ოჯახის წევრებისთვის. აგენტურული ოპოზიციის მხრიდან ამთვენი სპეკულირება, ყველაზე მდაბიო საქციელი არის, რაც შეიძლება მათ გააკეთონ. ძალოვანი უწყებები როგორ მუშაობენ და მით უმეტეს ბოლო წლებში, როდესაც განხორციელდა ცვლილება იგივე ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ, ქურდული სამყაროს წინააღმდეგ, ნარკორეალიზატორების წინააღმდეგ, კორუფციის წინააღმდეგ, ყველა ხედავს. ამ დრომდე კლინიკაში რჩება 2 დაშავებული ახალგაზრდა, ისინი ჰელსინკორში არიან მოთავსებული და როგორც კლინიკის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება, ისინი ბინაზე დაახლოებით 2 დღეში გაეწერებიან. რაც შეეხება ნიკა კაპანაძეს, მის გაწერასთან დაკავშირებით ჯერჯერობით გადაწყვეტილება მიღებული არ არის, თუმცა ფაქტია, რომ მის საქმეზე სასამართლო პროცესი ხვალ ალადაშვილის სახელობის კლინიკაში ჩატარდება. რაც შეეხება თავად შემთხვევას, შანიძის ქუჩაზე მოხდა. ნიკა კაპანაძის ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლის შედეგად 4 ადამიანი დაიჭრა, 17 წლის ნიკა ღუნაშვილი გარდაიცვალა. 3 პირი კი კლინიკაში მოათავსეს, მათგან 1 გუშინ გაეწერა ბინაზე, მას თავის არეში ჰქონდა ცეცხლსასროლი ჭრილობა მიყენებული, დანარჩენ 2 პირს კი მხრისა და გულმკერდის არეში. არც ერთი მათგანის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება თავად ნიკა კაპანაძეს, როგორც ირკვევა, მისთვის დღეს წაყენებული ბრალდება არ არის პირველი და ერთადერთი, ის წარსულშიც ნასამართლები იყო და ასევე როგორც ირკვევა, მას დედაზე ჰქონდა შემაკავებელი ორდერი გამოწერილი.